ხაბუმე დილით 22 გრადუსი იქნება და საღამოს თქვენ თვითონ დააგვირდით. თავპანტა, ამათ თქვენს რომ პროგნოზი არ გვინდა, გზები გაგვიკეთეთო. შარდომეთი, არც ჩემი, არც თქვენი 18 გრადუსია მოსალოდნელი. გამდლის წყარო, დღე უმეტესად უნალექოდ ჩაივლის და ტემპერატურა 9 გრადუსამდე დაიკლებს. ვერ გაიგეთ? 9-ი, 9-ი. ნამტვრიანი, ცვალებადი ამინდია მოსალოდნელი, ხან მინუს 5 იქნება, ხან პლუს 20. საუდაბელი, აქ 15 გრადუსია, ასეთი ტემპერატურა ბოლოს 70, 34, 20, 9 და 2 წლის წინ დაფიქსირდა. დაუმაცხო, აქ ზუსტად ვიცი რომ 25 გრადუსია, მაგრამ პლუსი თუ მინუსი ეს ჯერ ვერ დავადგინეთ. და ბოლოს თბილისი, პეკინის ქუჩა, აქ ტრადიციულად სასეირნო ამინდია.